ეს რეპორტაჟი დამჯდა და ჩემი პროდიუსინგის ქვეშ უშუალოდ ჩემი ხელმძღვანელობით. რაც შეეხება ფილმის ავტორებს, ფილმის ავტორი არის მერაბ მამარდაშვილი, რომელიც ბულინგით მოკლეს იმის გამო, რომ სიმართლეს აყენებდა ყველაფერზე მაღლა. ფილმის ავტორი არის ის ასეულობით ჩვენი ჯარისკაცი, რომელიც გმირულად შეეწირა სააკაშვილის ავანტიურას. ის არის ამ ფილმის ავტორი არის დევნილები, რომლებიც არიან მსხვერპლი ამ ავანტიურის და ბოლოს ამ ფილმის ავტორი არის ქართული საზოგადოება, რომელმაც შვენივრად იცის ყველაფერი და რომელსაც 11 წელი უგზალავდნენ უბრალოდ სიმართლის თქმას. აღებული არის ის დოკუმენტები, რომელსაც ხელს აწერდა, მათ შორის სააკაშვილის ხელისუფლებაც. აღებული არის ევროსაბჭოს დასკვნები, აღებული არის ის ადამიანები არიან გამოყვანილი შინით, ვინც ლაპარაკობენ იმ პერიოდზე და არიან თვითხვილელები ამ ყველაფრის.